როგორ მოვუაროთ გრძელბეწვიან თუ მოკლებეწვიან ცხოველს წელიწადის დროების მიხედვით? რა ინსტრუმენტები და მოწყობილობა დაგვჭირდება ამისთვის? როგორ დავიცვათ ჩვენი შინაური ცხოველები რწყილების, ტილების, ტკიპების და თმის მჭამელი კოღუებისგან? ტრადიციულ რუბრიკაში ზოოკლუბი დღეს ცხოველების კანისა და ბეწვის პრობლემებზე ვსაუბრობთ. დაუბრუნდით სტუდიაში და მე უკვე მეორედ ვამბობ სრული პასუხისმგებლობა, რომ ამ რუბრიკის გადამკიდე მე შინაური ცხოველი მეყოლება. Ну, ბიბი როცა ყავს სტუდიოში, რა თქმა უნდა, ეს სრული გასმაგებულია. რა თქმა უნდა. ეს არის სათამაშო, ხო ჯინა? და ერთი რამ აღმოვაჩინე ახლა. ჩვენი ალექსი და ბიბი დაახლოებით ერთი ხელის მოძრაობით ივარცხნიან თმას. მსგავსება, მსგავსება აღმოჩენილი. ალექს შორის. რა თქმა უნდა, ჩვენს ალექსს ხონდა. არჩენუჩივი, არის ნერვიული. რა თქმა უნდა, GDS-ის ზოოკლუბი ბრუნდება ყოა პირდაპირ ეთერში მაყურებლისთვის საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ, სანამ კონკრეტულად გაგაცნობთ რა თემაზე გავამახვილებთ დღეს ყურადღებას, მანამდე დიდი სიამოვნებით გეტყვით, რომ GDS-ის ზოოკლუბში გაწევრიანებულები ვართ ჩვენ გვიანი შუადღე, ასევე ვეტერინარული დიაგნოსტიკური ჰოსპიტალი ვეთჰაუსი და ზოომაღაზიათა ქსელი ზოომარტ და ვსაუბრობ თქვენთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან და აქტუალურ ასევე თემას. ხო, რაც შეეხება ჩვენ თემას, ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობთ ოთხფეხა მეგობრების პატრონების პრობლემებზე, როგორც არის სეზონებთან დაკავშირებული ამბები ხოლმე, ამიტომ ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ სეზონურ პრობლემებს ჩვენი ოთხფეხა მეგობრებისას, არ მარტო ძაღლებისას, ასევე კუნტებისას და ასე შემდეგ. სტუმრებთან ერთად, რა თქმა უნდა, და ასევე განვიხილავთ იმას, რახან ეხლა არის ზაფხული და ცხელი სეზონი. ჩვენი ძირითადი ამ სეზონური ამ განხილვის თემა იქნება ზაფხული, მაგრამ სხვა სეზონებსაც შევეხებით აუცილებლად. რა თქმა უნდა, ამ მომწურავ ინფორმაციას მიიღებს მაყურებელი, ვისაუბრებთ ბუნებრივია ჩვენ სტუმრებთან ერთად ირაკლი ნარჩემაშვილი ვეტერინარი, თამარ კანთელაძე ვეთჰაუსის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სხვათაშორის, ბიბისაც საინტერესო ისტორია აქვს და ამ ისტორიასაც მოისმეს ჩვენი მაყურებელი, ასე რომ ყურადღებით იყავით და არ გამოტოვოთ არც ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. პირველი შეკითხვა ალბათ ბუნებრივია იქნება ზოგადი, როგორ უნდა მოვუაროთ ცხოველებს სეზონების მიხედვით, იმიტომ რომ ჩვენ იმაზე ვთანხმდებით, რომ სეზონების მიხედვით მათ განსხვავებული მოვლა სჭირდებათ. ამ შემთხვევაში ძაღლებზე გავაკეთებთ აქცენტს, ხო? ამ შემთხვევაში მოდით აქცენტი გავაკეთოთ ზოგადად, ხო, ძაღლებზე, მაგრამ შინაურ ცხოველებსაც ყველას ეხებათ. სეზონების ცვლასთან ერთად სხვადასხვა ტიპის დაავადებები იჩენს ხოლმე თავს. მაგალითად, აი გაზაფხული ზაფხულს რომ შევეხოთ, ეხლა ყველაზე აქტუალური რომელიც გახლავთ, ეს არის კანისა და ბეწვის დაავადებები ხოლმე, ხოლო შემოდგომაზე და ზამთარზე უფრო მეტად ინფექციური დაავადებები იჩენს ხოლმე თავს. გაზაფხული ზაფხული, როგორც გითხარით, კანის პრობლემებით გამოირჩევა და კანისა და ბეწვის პრობლემების ხშირი მაპროვოცირებელი გახლავთ ხოლმე პარაზიტები. ამიტომ აი აქ ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით მეპატრონეებისთვის ყურადღების გამახვილება და შესაბამისი პრეპარატების გამოყენება. ვინაიდან კოღოები, რწყილები, ტკიპები, ტილები, თმის მჭამელები, რომლებიც თქვათ ჩვენს ცხოველში ნაურ ცხოველებს საფრთხეს უქმნის, იან საკმაოდ რთული და მძიმე დაავადებების გადამტანი მწერები არიან და მათი ნაკბენი საკმაოდ დიდ სირთულეს წარმოადგენს შემდეგ უკვე ცხოველებში. ანუ აი, როდესაც კონკრეტულ ღონისძიებებზე ვსაუბრობთ, რა უნდა გავაკეთოთ, რომ მსგავსი ტიპის სეზონური დაავადებები თავიდან ამიცილოთ, იგულისხმება სპეციალური პრევენცია პარაზიტებისგან თავის დასაცავად, ხომ, პირველ რიგში? კი, არის სპეციალური პრეპარატები, რომელსაც ვიყენებთ ამ პარაზიტების საწინააღმდეგოდ. ეს არის სპეციალური პრეპარატები, რომელიც შეიძლება ანუ ცხოველის თქვათ იმის ორსლობის პერიოდშიც გამოყენება, თქვათ როცა ძალიან პატარა არის, შეგვიძლია რომ დავაზღვიოთ ანუ სეზონურ პრობლემებს, რაც შეიძლება ეს ყველაზე ეხლა პერიოდში ეს არის საფული, როდესაც ძალიან წავედ არის ეს პრობლემა, ეს არის ტკიპების და რწყილების, რომელსაც ძალიან ბევრი დაავადებები გადააქვთ. ძირითადად მატარებლები არიან სისხლის პარაზიტების, რა, ნუ ძალიან რთულად ინკურნება ზოგადად, ამიტომ უნდა დავიცვათ ესენი და ნუ რეკომენდირებულია რომ თვეში ერთხელ მოხდეს რწყილებს და ტკიპებს და ესეთ პარაზიტებს დამუშავება ცხოველის. და შემდეგ უკვე შეგვიძლია მშვიდად ვიყოთ თუ დამატებით რაიმე ნუ იცით რა არის დასხულია. დასხულია 100% არ არის, ალბათ ყოველთვის ერთი რამეა გასათვალისწინებელი, რომ მარტო ცხოველის დამუშავება არ არის რეკომენდირებული, თუ ის იმყოფება ზოგს ყავს გარეთ, ნუ დიდი ჯიშის ძაღლები რომელიც ყავთ გარეთ, თავის რაღაცა სახლი აქვს, გეზო აქვს, თქვა რა ზეს ის ტერიტორიაც უნდა დამუშავდეს, იმიტომ რომ იქ თუ არის ბუდე ამ
წყილების დატკიპების თქვენ ცხოვრს რომ დაამუშავებთ და ის ბუდე ისე ვიკი არსებებს ის მე თვითონ განმავლობაში ისე ვაგი და ამიტომ ყველაფერი ეტაპობრივად ყველაფერი გასათვალისწინებს ასე მაგ გასათვალისწინებელი ის ისა ზოგიერთი ის პარაზიტი რომ პარაზიტი როგორც ვახსენეთ ჩვენ გადააქვს დაავადება რა მარტო ძაღლს არამედ ჩვენ შეიძლება კი ეს არის კოხო რომელსაც გადააქვს ლეიშმანიოზი ლეიშმანიოზი სამ სტუდიაში ვისაუბრეთ ამაზე უკვე კანქვეშა ტკიპი დემადეკოზი რომელიც ადამიანებშიც არის ძალიან რთულად ინკურნება კანქვეშა ტკიპი კანქვეშა ტკიპი ჩვენ ახლა კადრებში ვხედავთ მე მგონი იმ პროცედურას როგორ ხდება ტკიპებისგან გათავისუფლება ხო ამას რაღაცა სპეციფიკური ცოდნა ჭირდება თუ პატრონი თავად ვერ გაუკონტროლებს აიცით რა არის ანუ რო გითხრათ თუ რაღაცა ძალიან სპეციფიკური სირთულესთან გვაქვს შეხება მოგატყუოთ არის სპეციფიკურობა იმაში გამოიხატება რომ არის არის მალამოები არის ძალიან ბევრი საშუალება რომ ტკიპი როცა ეკრობა ის როცა კბენს სუნთქავს ის ასუნთქი გზა უნდა გადაიკეტოს რომ იმან გახსნას ის თავის რაც არის რითაც ეჭიდება და იმიდან მოხდეს არაპირდაპირ ეს ამოხება არამედ ცოტა გადატრიალება და ამოხია ნაწილები არ დარჩა ხო რომ არ უნდა დარჩეს აი თუ ნაწილი დარჩა მე შეიძლება ნუ ალერგიული ფონი შეიძლება გამოიწვიოს შეიძლება განვითარდეს იქნება თქვა ჩესიება წავიდეს იქ თქვა შეიძლება დაუჩირკდეს კიდევაც იმიტომ რომ ნუ ძალიან საშინელება ის და ცოტა მერე უკვე ის ხანგრძლივი პროცედურებს ითვალისწინებს იქ დამუშავებები უნდა იქ შეიძლება დრენაჟი ანუ ძალიან პრობლემებს თვალისწინებს და ჯობია ყოველთვის ეს მოხდეს ვეტერინარის მეთვალყურეობის ქვეშ, იმიტომ რომ თვითონ ვეტერინარიც გარკვეულ პასუხისმგებლობას იღებს, როცა აკეთებს ამ პროცედურას. ეს პარაზიტები საწინააღმდეგო საშუალებების გამოყენება, მე მგონი ირაკლი აღნიშნა, რომ მეძუძური და ორსული ცხოველებისთვის შესაძლებელია, ხო? რა თქმა უნდა. ხო, არა ყველა ბუნებრივია. კი, რა თქმა უნდა, შეზღუდვა არ გვაქვს, არც ასაკობრივი, არც ვთქვათ მეძუძური და ორსული ცხოველები. თუმცა აუცილებელია ყურადღება მიექცეს, როდესაც ვთქვათ პატარა ლეკვები ან კნუტები მუშავდები ან მეძუძური ძაღლები ან ორსულები მიექცეს ყურადღება, რომ პრეპარატს, რომლითაც დამუშავება მოხდება აღნიშნული ცხოველების მითითებული კონდეს რომ გამოიყენება აღნიშნული ჯგუფებისთვის ვინაიდან მსგავსი ტიპის პრეპარატები მაღალი ინტოქსიკაციით გამოირჩევიან და არ არის მათი მოხვედრა რეკომენდირებული პირის ღრუში პატარა ცხოველებში ანუ ასაკით პატარა ცხოველებში საკმაოდ დიდი ინტოქსიკაციას იწვევს და რაც ამწუხაროდ შემდეგ ფატალური შედეგებით მთავრდება ხოლო ზრდასრულ მეძუძურ ან უკვე ორსულ ძაღლებშიც კატებშიც აქაც კარგ შედეგამდე არ მიგვიყვანს. ამიტომ აი ამას აუცილებლად ყურადღება უნდა მიექცეს. უმჯობესია ძაღლების მეძუძური ორსული ძაღლების ან კატების დამუშავება ორსულობის ასაკში და უკვე როდესაც ისინი ინშობიარებენ და უკვე პატარა ლეკვები და კნუტები ყავთ, კარგი იქნება, რომ გათავისუფლებულები იყვნენ პარაზიტებისგან. ეს საშუალებას მოგცემს, რომ თქვათ, რამოდენიმე დღეს ერთ კვირას, ორ კვირას მოვიგებთ, რომ ეს პატარების დამუშავება თქვათ არ მოხდეს და ცოტათი გადავავადოთ. და უკვე ერთი კვირის, ორი კვირის ლეკვებით შესაძლებელია დამუშავდეს სპეციალური პრეპარატები. თამარ, ჩვენ ვახსენეთ, რომ ის რომ რაღაცა გასაკუთრებით ბეწვისთვის დაკავშირებული ამბები და ვიცით, რომ ბიბის ქონდა რაღაც პრობლემა. ბიბის ისტორიას მოგვიყვებით. კი, რა თქმა უნდა, ბიბის ისტორიას სიამოვნებით მოგიყვებით. ეს ჩვენი ულამაზესი ბიბი, მის მამე პატრონემ ქალბატონმა თამარმა, ერთი წლის წინ ვეტერინართან მიიყვანა, ვინაიდან მას კანზე რაღაცა პრობლემები, მის კანზე პრობლემები შენიშნა. სამწუხაროდ ვეტერინარების მიერ მოხდა საკმაოდ მძიმე დიაგნოზის დასმა და აღნიშნული დიაგნოზის საფუძველზე ბიბის დაავადება მკურნალობას არ ექვემდებარებოდა. ეს ძალიან ძალიან ტკივნეული თემა იყო. ა დიაგნოზი იყო ასეთი რომ კი ბატონო, ანუ ეს იყო დაავადება, რომელიც განკურნებას არ ექვემდებარებოდა. და მეც გაიქცა დავიჭიროთ. ნატო, საკმაოდ რთული პერიოდი გამოიწვია რა ქალბატონმა თამარმა ბიბისთან ერთად. თუმცა მათ ფარხმალი არ დაუყრიათ, ესე ვთქვათ, და დაახლოებით 6-7 თვის წინ ქალბატონმა თამარმა ბიბისთან ერთად მომართა ჩვენ ვეტერინარულ კლინიკას, სადაც ბიბის მკურნალობა ჩვენმა ვეტერინარებმა იკისრეს, მკურნალობის პროცესს ხელმძღვანელობდა ბატონი იგორ სტეპჩენკოვი. პირველ რიგში რაც გაკეთდა, ანუ მაქსიმალური დიაგნოსტიკა მოხდა, გამოკვლევა მოხდა იმ პრობლემის და აღმოჩნდა, რომ ეს არ იყო ის დიაგნოზი. არასწორად იყო დიაგნოზი. არასწორად დასმული, დასმულ დიაგნოზთან მივედით, გამოიკვეთა
ზუსტი მიზეზები თუ რა იყო ამ პრობლემის გამომწვევი და დაახლოებით 4 თვიანი მკურნალობის შედეგად თქვენ ხედავთ უკვე ვივიდი. სამართლებრივი პროცესი მე გეტყვით აქ ფოტოები არ არის ახლა ანუ ბიბის ქონდა პრობლემა საერთოდ გაცვივდა კანი გაუხეშდა გაცვივდა ბეწვი გაუხეშდა და რა დიაგნოზი დაუსვეს თუ ჩვენთვის გასაგები იქნება ეს იყო ალოპექსია X დაავადება ესეთი რომელიც სამწუხაროდ ანუ პრაქტიკაში ხო არ ინკურნება. ოღონდ ჩვენთან სხვა დიაგნოზი იყო. დიახ. შემდეგ ანუ ჩვენთან მოხდა დიაგნოზის ფორმირება, ესე ვთქვა, სხვა ტიპის დიაგნოზი დაისვა და ჩვენთან დასმული დიაგნოზის საფუძველზე მოხდა მისი მკურნალობა. ყოველ თვიურად იცვლებოდა მისი მკურნალობა. ექიმები საკმაოდ მკაცრი მეთვალყურეობის ქვეშ გადიოდა ამ ყველაფერს და საბოლოო შედეგი მივიღეთ ძალიან კარგი. ხედავთ ახლა როგორ იდეალურად არის ეს არის შესაძლებლად გამოიყურება. კი. და როგორც მივხვდი, ჩვენი ლამაზი ბიბი ხო შეუძლებელია მისი წარმოდგენა აი ამ ლამაზესი ბეწვის გარეშე. რა თქმა უნდა, ალბეთ ვაქცინებით თემას, მაგრამ სანამ ბეწვზე განვიხილავთ საუბარს, ხშირია შემთხვევები, როდესაც არასწორი დიაგნოზი ისმევა და შემდეგ თქვენ გიწევთ უკვე გაორმაგებული შრომა იმისთვის, რომ დაისვას სწორი დიაგნოზი და სწორი მკურნალობა ჩატარდეს. აა სამწუხაროდ საკმაოდ ხშირია არასწორად დასმული დიაგნოზის შემთხვევები, თუმცა იმის თქმაც, რომ სადღაც აუცილებლად 100%-იანი სიზუსტით ისმევა დიაგნოზი, ესეც ალბათ არ იქნებოდა მართებული და სწორი ჩემი მხრიდან ამის თქმა. თუმცა მსგავსი შემთხვევების წინაშე ჩვენი კლინიკა ყოველ შემთხვევაში საკმაოდ ხშირად დგას. ალბათ ეს შეიძლება გამოწეულია კიდევაც იმისგან, რომ დიაგნოსტირების საშუალებები ცოტა ნაკლებია საქართველოში და ჯერჯერობით ვეტერინარია არ არის საკმაოდ ისეთ მაღალ დონეზე განვითარებული, როგორც ვთქვათ, ეს ევროპის განვითარებული ქვეყნებში და სოფლიოს განვითარებული ქვეყნებში. მაგრამ თავი გამოიჩინა ჩვენ, რომ ანუ ეს გასაგებია, როცა ანუ პარაზიტები ყავს, უნდა მოხდეს ამ პარაზიტების მოშორება, დამშება. თუ არსებობს ისეთი საშუალება, რომელიც პრევენციას გააკეთებს იმისგან, რომ პარაზიტები აი თუნდაც ტკიპები და არწყილები და შემდეგ არ შეესიონ ჩვენს ან წინასწარო დაზღვევა რომ განვიზიდოთ, ვე, განვიზიდოთ წერები. განვიზიდვა მოხდება იქიდან გამომდინარე, როცა დროულად დაიცავენ რეჟიმს წილებსა და ტკიპებზე დამუშავებას. ანუ ესეთი პრეპარატი მე შევასხადა იქ 5 თვე და ის არაფერი არ იქნება. შეყრება და აი მოდი ეხა სანამ მე იქ წავიყვან, თქვა იმას დაჩაზე ან სადმე აქ დაუმუშავებ და იქ არაფერი ან ესეთი რაღაც არ ყოველთვის ჭირდება მას პერიოდული დამუშავება. იმიტომ რომ ლასი ხშირი თმაში რა პერიოდი თვეში ერთხელ არის რეკომენდირებული არის პრეპარატები რომელიც თქვათ ცოტა დიდხანს მუშაობენ ამ იმაზე თუ გარემო არ არის დაბინძურებული ამ ტკიპებით და რწყილებით მაშინ უფრო ნაკლები შანსია რომ აიკიდოს მაგრამ თუ არის ისეთი ადგილი სადაც ხდება ამის აკიდება მით უმეტეს გასათვალისწინებთან საქართველოს ძალიან ცნობილი ამ და მას შემდეგ რაც მოხდება დამუშავება შემდეგ რაღაც პერიოდი შეზღუდვაა ძაღლის ბანაობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, კი, ანუ ჯერ ისიც გასათვალისწინებელია, რომ პრეპარატი ზოგადად რაც რითაც მუშავდება, უმეტესობა პრეპარატი იწვევს ორგანიზმის ცირეულდენ ინტოქსიკაციას. ანუ დამუშავებას კი, დამუშავება არ უნდა მოხდეს ორგანიზმში, როცა დასუსტებულია. ესეც გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ სისხლის კაპილარებით ისმენ, ახლა წარმოიდგინეთ, აი აქ აწვეთებ და ფეხზე აშორებს ტკიპას. ნუ ხო, ანუ ეს სისხლის კაპილარები მთლიან ორგანიზმში ეწოდება, გადაეცემა მთლიან ორგანიზმში და იწვევს სიროდენ ინტოქსიკაციას. ანუ ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია. აი ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ვეტერინარის მეთვალყურების ქვეშ, იმიტომ რომ არის კიდე პრობლემები, როდესაც გამოეპარა მე პატრონის რაღაცა ძაღლის რაღაცა პრობლემა და ამუშავა რწყილებზე და გამოიწვია უარესი მდგომარეობა. то есть ყველაფერი უნდა მოხდეს ვეტერინარის მეთვალყურების ქვეშ. კი, სახლის პირობებში შეუძლია დამუშავება, ოღონდ ისიც ვეტერინარის რეკომენდაციით. რეგულარული მეთვალყურების ქვეშ უკვე რა თქმა უნდა ვეტერინარის ყავით. სხვათაშორის ესეთი კითხვა აქვს კიდე რომ შესაძაც გაქვს ამ ხელო ბეწვი ამ სიცხეში რაც არის ხოლმე ფიზი ძალიან რთულია კაჩო. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ამათი ცხიმოვანი და ზოგადად ამათი კანის და ბეწვის საფარველი გათვალისწინებულია ზუსტად ესეთ პრობლემატურ მერკეობებზე. კი, რა თქმა უნდა, ოღონდ უნდა ვეცადოთ რომ მაინც
ძალიან სიცხეს მოვარიტოთ, იმიტომ რომ ამათი ტემპერატურა მაღალია ვიდრე ჩვენი. ამათი ტემპერატურა მერყეობს 38-ნახევრიდან 39-ნახევრამდე. ჩვენი არის 36-ნახევრამდე. ანუ აქედან გამომდინარე, ჩვენ რასაც ვიგუებთ ზოგადად ტემპერატურას და ჩვენთვის პრობლემა არ არის, ამათთვის პრობლემა არის. აქედან გამომდინარე, რაღაც ნეიტრალური ბარიერი უნდა შევარჩიოთ, რომ ჩვენც არ გავიყინოთ და ძახსაც არ დაცხეს და არ გაიგუდოს სიცხეს. ანუ რა როგორ მოიქცეთ ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ხო, უფრო მეტად რომ შევუმსუბუქოთ ზაფხულის წელი დღე. რა უნდა შევასრულოთ? თქვათ. ამ შემთხვევაში თქვათ აჯობებს განსაკუთრებით ესეთი გრძელბეწვიანი და სქელბეწვიანი ძაღლებისთვის, მოვერიდოთ მაგალითად ცერნობას მზის გულზე, გავასერინოთ ძაღლები დილით ადრე, სანამ დაცხება, შემდეგ მთელი დღის განმავლობაში ყავდეს რაღაცა ისეთ ტემპერატურაზე, რომ ყოველ შემთხვევაში მზის სხივები მაინც ესე აქტიურად არ ხდებოდეთ. დღის განმავლობაში აქტიურად კონდეთ შესაძლებლობა, რომ წდომა კონდეთ ცივ სასმელ წყალთან და უკვე საღამოს პერიოდშიც მათი გასეირნება მოვახდინოთ უკვე მზის ჩასვლის შემდეგ, ვინაიდან არ გამოიწვიოს სხეულის გადახურება. ვინაიდან პრაქტიკაში ირაკლის დამეთახმება ალბათ ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ზაფხულში მოგმართავენ მაგალითად გადახურებისგან მზის დარტყმა აქვთ მიღებული ცხოველებს, ეს იგივენაირად ემართებათ შინაურ ცხოველებს, როგორც ადამიანებს. კიდევ აქ ერთი ფაქტორია გასათვალისწინებელი, ზოგიერთი მეპატრონე ფიქრობს, რომ რადგან დაცხა, მაგალითად ცასკი ავიღოთ ესეთი ჯიშის ძაღლი, რომელიც საკმაოდ ხშირად სქელბეწვიანია, პარსავენ აღნიშნული ტიპის ძაღლებს, ან მსგავსი ტიპის ძაღლებს და ფიქრობენ, რომ ამით უმსუბუქებენ. კი, თვითონ სინამდვილეში ამით, ანუ ცხოველებს ჩვენ არაფერს არ ვუმსუბუქებთ, პირიქით ისინი კარგავენ, დიახ, კარგავენ ტემპერატურას, ვეღარ ინარჩუნებენ და უფრო მძიმე მდგომარეობაში ვარდებიან. ამიტომ ასკის გაკეთება შეიძლება? არ შეიძლება, ზუსტად აი ამაზე გასაუბრობთ, რომ მანამ სანამ თქვა ცხელი სეზონი დადგება და გადაწყვეტილებას მივიღებთ, ჩვენი ძაღლი გავპარსოთ ბოლომდე თუ არ გავპარსოთ, კარგად გამოგაუნდა გავარკვიოთ აღნიშნული ჯიშისთვის ნებადართულია თუ არა, ვთქვათ, მსგავსი ტიპის ვარცხელობის გაკეთება და შერჩევა, არა სტილისტურად, არამედ მისი ჯიშიდან გამომდინარე. ეს გასაგებია, რომ ესეთი ხშირბეწვიანი და სქელბეწვიანი ძაღლების პრობლემები ექნებათ გაზაფხულზე. ესე ზაფხულში სიცხეს დაკავშირებით იმის გამო, რომ რთული არის სხეულის ტემპერატურის გაცემა. მაგრამ ზამთარში შეიძლება იყოს პრობლემა? მაგრამ ზამთარში შეიძლება პრობლემა იყოს უბრალოდ დაბალ საფარველიანი. დიახ, აბსოლუტურად მართალს ამბობ, ზამთარი განსაკუთრებით. თან გადაცემა ვახსენეთ ჩვენ და ანთებითი დაავადები, რომელიც ამ დროს თავში ჩენს განსაკუთრებით ინფექციური პათოლოგია. კი, ზამთარი მაგალითად განსაკუთრებით რთულად გადასატანია დაბლბეწვიანი ძაღლებისთვის და ესეთი პატარა დეკორატიული ჯიშის ძაღლებისთვის. ამიტომ თუ კი ზაფხულში უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მოვარიდოთ მათი პიპი, მოვარიდოთ სიცხეს და დავიცვათ ისინი გადახურებისგან, ზამთარში არ ჩავარდება თუ კი ზამთარში უნდა ვუზრუნველყოთ, რომ ხოთ თუ კი ეზოში ყავს ძაღლი, რაღაცა დაუთბილოთ საცხოვრებელი, თუ კი თქვათ დეკორატიული ჯიშის ძაღლი ყავს, აუცილებლად შეუმოსოთ მაგალითად იორკები, ჩიხუახუები და ესეთი ტიპის პატარები. კი, მოდური ტენდენციები არ არის. ეს მხოლოდ მოდური ტენდენცია არ არის, ისინი აუცილებლად დაცვის საშუალებაა, ვინაიდან სიცივეში, ძლიერ სიცივეში მათ ძალიან უჭირთ გარეთ. სიცივე კი, როგორც ადამიანებისთვის შეიძლება აღმოჩნდეს გაციების საბაბი, იგივენაირად ცხოველებშიც, ჩვენს შინაურ ცხოველებშიც არის ხოლმე. განსაკუთრებით მე ვიცი, ტენდენცია მოქვს, ახლა გამახსენდა კაცო, კესოს ამბავდა მოვი. ესეც მოგიწვა და გავი რომელიც ამბობ დროს ძალიან ნივძის ხომ და სუცილოს იყოს აბაზანაში და მეხვდებით რატო, მე მგონი ცხელა. წყურია. კი, არა, რამდენი ვერსია წამოვიდა. ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ. ანუ საერთოდ ხომ ცივი, ანუ მეტლახი იქ იწევს. კი, ბატონო, მეც პიჩლებს ხომ. მეტლახი საერთოდ სახსრების პრობლემას იწევს. აგა დიახ, ზაფხულში მიისწრაფიან ცხოველები, რომ ნახონ ისეთი ადგილი, სადაც სიგრილია და ამ შემთხვევაში ეს იდეალური ადგილია აბაზანა, სადაც მეტლახია, ხო? თითქოს ისინი ამით გრილდებიან და ყურადღება უნდა მივაქციოთ, არ არის ეს რეკომენდირებული, ვინაიდან სახსრების დაავადებების განვითარება იწყება ზუსტად აი აქეთან. გასაფხულით რთული პერიოდია, ასე ვთქვათ, ხო, როდესაც ძაღლები იცვლიან ბეწვს. ამ ხრივ ამ კუთხით რომ განვიხილოთ, ხო, როგორ უნდა მოიქცეთ ჩვენ, რა უნდა გავითვალისწინოთ, რა არა და ასე შემდეგ. გასათვალისწინებელი ის არის, რომ რაღაცა რომ ძაღლს ბეწვს ცივა, ყოველთვის ისახე, ნუ ეს სეზონურია და ეს გადაიჭრის, ნუ არ არის ეს ყოველთვის სეზონური, იმიტომ რომ ნუ სეზონურს ახლავს იქ სხვა ბევრი კიდე ფარული ნიუანსები, რომელსაც ჩაულობრივი მე პატრონი ვერ ახიქომს და უჭირს და აბრალებს ყველაფერ სეზონურობას. ეს არის ძაღლის კვების
ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თუ კვება არ არის დაცული და აქვს მას, ну, იქ თქვათ საჭვრის მომნელების სისტემის პრობლემა აქვს, ამ შემთხვევაში ციწება ბეწვის წვენა, იმიტომ რომ ორგანიზმში არ ხდება იმ ნივთიერებების ათვისება, რაც მისი ორგანიზმის არის საჭირო და მისი კანისთვის და ბეწვისთვის არის. არის ვიტამინების ნაკლებობა სპეციალური კანის და ბეწვის, არის მოვლის, ხშირი ბანაობის, იმიტომ რომ ხშირად ბანაობის დროს აცნიან ცხიმოვან საფაროს, გონიათ რომ კაი საკეთებენ, სულ საშორებენ. ასე უფრო ხშირად აბანავებთ მეტი სუნით და ხშირად უჩდებათ სუნი და პრობლემები. და აქედან გამომდინარე, უფრო იშვიათად უნდა აბანაოთ, იმიტომ რომ ის ცხიმოვანი საფარული აცისავს ბეწვს თვითონ ცვენისგან და იმას აძლიერებს, რო არ მოაშორონ. ნუ ის იშვიათად კონკრეტული ვადა ალბათ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ყველაზე ცოტა ყველაზე უნიშნულო ეს არის თვეში ერთხელ. ნუ ესე ძალიან ისეთი არის, რომ ხშირად ითვლება და არის სპეციალური ჯიშები, რომელიც დასაშვებია ორ კვირაში ერთხელ, სამ კვირაში ერთხელ ბანაობა. შეჯენბურ გავაკეთოთ ძალიან ბევრი სასარგებლო ინფორმაცია მივიღეთ ზაფხულში. შევეცადოთ ზაღლი გავაგრილოთ, ისე რომ არ დავაზიანოთ თუნდაც ბევრი ბანაობით. ამ შემთხვევაში ასევე მივიღეთ ყურადღება, რომ არ იყოს სახსრები. სანამ ჩვენ საუბარს დავასრულებთ, ბუნებრივია ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ, რომ GDS-ის კლუბში გაწევრიანებული ნაპოლები ვართ ჩვენ, GDS-ის გვიანი შუადღე, ვეტერინარული დიაგნოსტიკური ჰოსპიტალი, ვეთ ჰაუსი და ზოომაღაზია და ქსელი ზოომარტი და დღესაც ბუნებრივია ვისაუბრეთ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე. დიდი მადლობა სტუმრებს. GDS-ის კლუბი კი მომავალ შაბათს კვლავ დაგებრუნებათ პირდაპირ ეთერში, გვიანი შუადღე კი ხვალ 3 საათზე დაიწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. მადლობთ ყურადღებისთვის. ხვალამდე.